მოგესალმებით თითოეულ თქვენთაგანს, უღრმესი მადლობა იმისთვის, რომ გამოწერილი გაქვთ ჩემი არხი, იმისთვის, რომ ალაიქებთ და აკომენტარებთ. დღეს მინდა რომ ესეთი პატარა ვიდეო ჩავწერო იმისთვის, რომ ძალიან ხშირად არის ხოლმე, რომ აი როგორ შეიძლება ფინანსების მოზიდვა, ხო, როგორ შეიძლება რომ რაღაცა ფინანსურად, თქვათ, გვაქვს ვალები და როგორ დავიბრუნოთ ეს ვალები, რომელსაც არ გვიბრუნებენ. ამისთვის ძალიან ბევრი ვიშრომე, ესე რომ ვთქვათ. ჯერ დავიწყე საკუთარი თავით და ყოველთვის ყველა რიტუალი არის თუ რაც არის ნებისმიერი მდგომარეობას, პრაქტიკას ჯერ საკუთარ თავზე გამოვცდი ხოლმე, მერე მეგობრებზე, რომლებიც ძალიან მეხმარებიან ამ კუთხით, რომ დავრწმუნდეთ, რომ მარტო ჩემზე არ მუშაობს და სხვებზეც მუშაობს და მე მინდა გითხრათ, რომ შევიმუშავე ესეთი პატარა კოდი, ეს არის რუნების და ციფრების ერთობლიობა, რომელიც მინდა რომ გითხრათ, რომ ძალიან კარგად მუშაობს დავიწყებული 5 წლის, 3 წლის ვალებიც კი უბრუნდებათ ხალხს, ვინც გამოიყენა, ყველამ წარმატებით მიიღო და აგიხსნით, როგორ უნდა მოიხმაროთ ეს ციფრები. მარცხენა ხელზე ვიწერთ, აი როგორც მე ხა მიჭერია ხელი, ნახეთ ესე უბრალოდ დაიწერთ ამ კომბინაციას. და ამითი ააქტიურებთ იმ ენერგიას, რასაც ქვია ფინანსების დაბრუნება, ხო? აი ესე ვიწერ ხოლმე. აუცილებლად გაჩვენებთ, აი ეს ციფრები არის და ეს რუნები არის. შეგიძლიათ გამოიყენოთ, ცადოთ, დატესტოთ თქვენც და ნახოთ როგორ მუშაობს, ხო? თქვათ გინდათ სამსახურში თქვათ პრემია, ხო? რატომაც არა. ნახეთ, აუცილებლად გაითვალისწინეთ, რომ ყოველ დღის განმავლობაში თქვენით არასოდეს არ წაიშალოთ ეს ციფრები, არც არავინ არ ამჩნევს ხოლმე დიდად ხა ეს რა მაწერია ხელზე. ეცადეთ რომ თავისით წაიშალოს, გააქტიურება შეგიძლიათ ყოველდღიურად და ძალიან კარგია თუ საღამოთი დაიწერთ ხელზე, ღამის ენერგიები უფრო გახსნილია, უფრო მარტივია მუშაობა და მთელი ღამის განმავლობაში ეს იმუშავებს იმისთვის, რომ დილას უკვე თქვენ გქონდეთ ფინანსური ენერგიები, ფინანსური და მატერიალური მოზიდვის ენერგიები და აქედან გამომდინარე ვიძახ, რომ ღამე ბევრად უფრო კარგად მუშაობს ხოლმე ჩემი დაკვირვებით, ხო? ანუ ყველას თავისი სურვილი აქვს, თუმცა ვინც ცადა ნამდვილად მიხარია, რომ წარმატებით გამოიყენეს და იმედი მაქვს, რომ თქვენც წარმატებით გამოიყენებთ ამას და აუცილებლად მივიღებ მერე თქვენგან, იმედი მაქვს, თქვენ რეზულტატებს, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო არის, როგორ მუშაობს სხვა განსხვავებულ ადამიანებზე, იმიტომ რომ ყველა სხვადასხვა ენერგიები გვაქვს, ხო? მადლობა ყველაფრისთვის კიდევ ერთხელ და წარმატებები თითოეულ თქვენთაგან.